გამარჯობა, დღეს მე გასწავლით როგორ უნდა გამოწეროთ Clash of Clans. მოგხსენებათ, Android-ებს აქვს Apple Store და აი აქ არის თავისებური Clash of Clans ნამდვილი ვერსია. ამიტომ ჩვენ გამოწეროთ აპლიკაციას, სადაც იქნება ეს, აი აქ არის შევალთ აპტოიდეში. აი ეს არის ასეთი აპლიკაცია. დაწვევით Installed Aptoid. დაწვევით გამიწერება. მე გამოწერე მაქვს აქ. ჩაითვება ჩვეულებრივად. დაწვევით Clash of Clans. აი ნამდვილი ვერსია. აი ეს არის ნამდვილი ვერსია და მე თან მაქვს გადმოწერა. აქვე შეგიძლია Minecraft-ის თამაში. აი Minecraft-ი, აი ეს მის ისინი ყველაფერი აქ არის დაწერთ, მისი მოდებიც არის თორი მოდი და ასე შემდეგ. მე არ ამაზე არ გავაკეთებ. ყველაზე ბავშვები თამაში Pokemon Go არის. და აქვე გეტყვით, რომ აი აქ თამაშებს მაგალითად NBA 2K17. აი არ აქვს აი ასეთი, ეს ნიშნავს სანდო თუ არა და ამის მიხედვით ჩაგირთავთ ან არ ჩაგირთავთ. აი ეს იყო ჩვენი ვიდეო. შემდეგ მე გასწავლით როგორ გავაპგრეიდოთ Apple Play Store და იქიდან უკვე გამოვწერთ სხვადასხვა თამაშებს. რა თქმა უნდა, ის თქვენ კომენტარებში აღნიშნეთ. ნახვამდის.